მახმაურიანი ქადაგება ამბიონიდან სხალთელი ეპისკოპოსი მეუფე სპირიდონი ამბობს რომ სააკაშვილის ხელისუფლებასა და ეკლესიას შორის დაპირისპირება დაფინანსების საკითხზე დაიწყო სასულიერო პირის თქმით ექსპრეზიდენტი საპატრიარქოს თავდაპირველად ეხმარებოდა თუმცა შემდეგ ეკლესიას დაუპირისპირდა და მისმა ხელისუფლებამ კრახი სწორედ ამიტომ განიცადა ირკვევა რომ ეკლესია წინა ხელისუფლებას ყოველწლიური 25 მილიონის ნაცვლად დაფინანსების 50 მილიონამდე გაზრდას ითხოვდა რაზეც უარი მიიღო ორკაპის გადაუგდებენ 25 მილიონი რა არის ხო ამდენ ხალხს როგორ ეყოფა ათასობით ადამიანი მუშაობს საქართველოს ეკლესია შეფასიჭებს იქ ხო და მივედი და ხო მე ვთქვი ესე ამეთქი ესე და 50 მილიონი უნდა გახადოთ მეთქი და სხვათა შორის დამჭირდა ბევრი დღეების იანული ლაპარაკი და კიო გავხდით უმითხრეს ხელი ხელში მივეცით ჩამოვარდით ხელი ერთმანეთს ეს ყველაფერი გაკეთება ახალი პატრიარქი გაკეთებულია საქმე მეთქი და დავდივარ იქ რა ქვია ეკლესიის ეზოში და მერეკოს ფინანსთა მინისტრის მოადგილე პირველ მოადგილე ბიუჯეტს ვინც განაგებს იცით რა ვო მეუფეო მეორე დღეს უკვე შეთანხმებული ვართ 50 მილიონზე აი ხო ჩვენ აღარ გვაქო ამის საშუალება 50 მილიონისო პირიქითო ძალიან გვიჭირსო და 25 მილიონი დარჩება და 2.5 მილიონს კიდე მოვაკლებთ იმას საპატრიარქოს ფინანსურ ინტერესებზე წლებია საუბრობს ჭყონდიდის ყოფილი მიტროპოლიტი მეუფე პეტრე ცაავა ამბობს რომ პირადი ინტერესებისთვის სწორედ სხალთელი ეპისკოპოსი ითხოვდა დაფინანსების გაზრდას დაკიდასტურებს რომ მეუფე სპირიდონი იყო ძირითადად შუამავალი და მას ჰქონდა პრეზიდენტისა და ფინანსთა სამინისტროს კარები ადალახებული ამ კუთხით ყველაზე მეტი მილიონი ამ გამოყოფილ თანხებიდან მას მიჰქონდა ეპარქიაში შეიძლება 50 მილიონი საიჩისოს და 10 მილიონი სოციალურად როდესაც ესეთი შეჭირებულია მოსახლეობა სოციალური პროექტებისთვის და მოსახლეობის დასახმარებლად რა თქმა უნდა საპატრიარქო შეუძლია თანხები აიწვისოს აქ უბრალოდ საქმე გვაქვს ვერცხლის მოყვარეობასთან და ამ თანხების არამიზნობრივად ხარჯვასთან